გამოსვლა მეოთხე დღევანდელი ფინალი ახალგაზრდულ საქართველოს ჩემპიონატზე 60 კილოგრამში ერთმანეთს ხვდებიან წითელი ფორმით კიდევ ერთი ფურთელი საბაწყები ჩავა და ლუჯი ფორმით გახლავთ ახმეტელი დაჩი დავიდოვი. ეს არის მეექვსე დღევანდელი ფინალი, გოგონებში ჩემპიონები გახდნენ 54 კილოში სალომე ჩოხური და 60-ში ანიმ პანუხ მანასიანი ახალქალაქი ბიჭებში ჩემპიონები გახდნენ. ალი მამედოვი თბილისი 59 კილოში, ლადო ქარჩავა თბილისი 52-ში და ფოთელი გიორგი საჯარი 59-ში. ეს კი 60 კილოგრამის ფინალი, სადაც ტრებიჩავა ფოთი და დაჩი დავიდოვი ახმეტა. ახაც ტრადიციულად ერთი მონაწილე აქვს შემთხვევაში, საბატრებიჩავა არის საცი. ოთხივე ფინალში ესეთი ძალთა განლაგება, საცია მემარჯვენის წინააღმდეგ ძალიან აქტიურად დაიწყო ხა ორივე მოკრივე პირველი რაუნდი. წითელი ფორმით შეგასენებს არის საბატრებიჩავა და ლუჯიც დაჩი დავიდოვი. ლუჯის მარჯვენა მიაღწია ხა მიზანს. შევეთავაზოთ საბატრები ჩავასი. ისო დაჭმა გაჩვალეს მეკრივეებმა, შემდეგ ბოლო დარტყმა მარცხენა ფეხილი დარტყმა მიაღწია საბატრები ჩავას დარტყმა მიზანს. ის არის ცოტათ უფრო მაღალია თავის მეტოქეზე, ცოტათ უფრო წელი ხელები აქვს და აჩევს დისტანციიდან ბრძოლას. ახლა ამ მონაკვეთში ცოტა უფრო აქტიური და შედეგიანი იყო საბატრები ჩავა ფოთელი. თუმცა მომდევნო შეტევაში უკვე დავიდოვის დარტყმა მიაღწია მიზანს. ისანცია უჭირავს ახლა ტრებიჩავას და ეს სტრაფი აფეთქებები აქვს დავიდოვს. მიაღწია ახლა სამო ტრებიჩავას ეს მაგათმამიზას, თუმცა შემდეგ ერთი დასმა მანაც გაუშვეს დაჩი დავიდოვისგან და ალე დაიწყება პირველი რაუნდის ბურუჭით. ესეც საინტერესო თანაბარი ძილა. დავიდოვმა დაიწყო შეტევა, შეგეძლოთ. პრომარიო მუსაწესრიგებელი დაჩი დავიდოვს აი ამ წონით კატეგორიაში. ეს არის 60 კილოგრამამდე წონა, ბრინჯაოს მედლების მფლობელები გახდნენ გოგა ქავთარაძე თბილისელი და ვარიანელი ნოდარ ხიზანიშვილი. დასასრული ეს ბოლო ორი დარტყმა შეიცვალა, გონგის შემდეგ იყო თანაბარი უთავბრძოლა იყო საბა ტრებიჩავასა და დაჩი დავიდოვს შორის. ორი დაიწყება მეორე რაუნდი.
60 კილოგრამი ტრებუჩევა დავიდოვი. Чаус есть мак, фактически мы дадут нам ярция маржина хелит бизнес. И сколько типа игры, сообщение это собас в сигналеши. Так сказать, цели хелит с работой. Так вот, карга тут же дистанция до шоуда, мы сюда отправили. Шива Чедериан я хлопнул, потому что это Давидомас. Шинев дат магана хоцела. Сейчас мы на пути. Чёрт, совсем не совсем тут тебе маржины хлите საკმაოდ კარგად მუშაობს, маржины хлит რამდენიმე მისმა დათმა მიაღწია ბიზნეს. ჩემი აზრით ის ცოტათი უფრო აქტიურია, ვიდრე დაჩი დავიდოვი. მიუწვიათ კეთხეში მუშაობს დავიდოვი და მისმა მარცხენა ხუთო მიაღწია ბიზნეს. Сейчас мы уже раунды досудеба. Уже раунды досудили. Сила убирает все больше, не отрицается. И ничего, все стали убирать все, потому что все дело ходит, что карга тихо не знал, что не вечно, но с дистанции идет, тут он нахуй. Мы сами раунды, я смог бы там, сам с вами шли, мы бы могли сказать, принял с визой в Яхтнин, говорил, как там за цвели сюда, но да, хиза не шли вариант. И сами мы отхитим эти категории, ахал, везде шли, сами отхитим эти категории. Цинговский дал экси финале, чем так выкнеба. Кое музыле бишь идёт, да и скрипа, ори финали, вот он идёт категория, шкалепши да, мешаем дик, да и скрипа, укан тауар, дрэвон дели санда хаума, и сами сакатурус, катца чемпионати, вазу идёт категория, ши, олимпиад зоне бишь да, шун, русицит, цингвак, Лондон, Токио с Олимпиада, а Токио с Олимпиада, ерт картур, мокрый высок, як лицензия мы повыбули, и сами сахи лалахвеб давитак, идёт сам гаткани, Ескерхан Бадиеви, Георги Харабадзе და Георги Ჭირვაძე იბრძოლებენ ოლიმპიურ ლიცენზიებისთვის. Ეს მოხდება პირველიდან 9 მაისამდე ეს ტურნირი გაიმართება ოლიმპიური სალიცენზიო ტურნირი პარიზში. Ეს კი მესამე რაუნდი 60 კილოგრამამდე წონის კატეგორიაში, სადაც წითელი ფორმით არის საბა ტრედიჩავა და მისი მეტოქი გახლავთ რუჯი ფორმით ახმეტელი დაჩი დავიდა. ტრედიჩავა წარმოადგენს სპორტს და А чем я звит? А он золочи, убирает и судьба, а кам де кам. Ковия хелит тренирует мушев. Среду чала, я хамис, маджу на хелит так, ну, а ми ахти я мизанс. Мана шен дмет. Зедмет и ахти его бисту. Шен ишна ми ром саджискан.
მატჩი დაიდოს განსაკუთრებული აქტია რომ გამართებს ახლა ამ დასკვნით განმავლობაში რათა თავისკენ გადახაროს საჯების გადაწყვეტილება. ჯერჯერობით ალბათ ყიჩავა აგონებს ერთაბრძოლას. დაიწყო ახლა ბამსაბზულის ბოლო მეცხრე წუთი. აფეგაშეს ფრო ტრიბუჩაო ძირითადად დისტანციიდან იწვის და დავიდოვით სიგლებს აფეგზულაში შეშლოს და იქ ეძებს თავის შანსებს. წაიბორძიკა ახლა ახმეტევმა მეკრივემ. აღმოგვლად გრძელი ხელები აქვს ახლა დავიდანზე ტყიბუჩაოს და ამ პროცესებს ის შეიძლება გაგაჭირებს. დავიდანზე დაკმა მიახცია ახლა მიზანს. ესეც ამავთაბზულის დასასრული. საბა ტყებუჩავა გახდა საქართველოს ჩემპიონი, თუ დაჩი არ დავიდოვი ერთი გახლავთ ფოთელი, მეორე ახმეტელი. ფოთელმა ისმა ფოთელმა გიორგი საჯაია ზუსტად აი ამ ბზულის წინ მოიპოვა უკვე საქართველოს ჩემპიონობა ახალგაზრდებში და ეხლა იგივე ცდილობდა საბა ტყებუჩავა, ეს მეტოქე იყო ახმეტელი დაჩი დავიდოვი. ეს ფოთელებს კიდევ ნახავ ჩვენ დღეს, რა თქმა უნდა, ვინგზე ხოლო 60 კილოგრამ კატეგორიაში საქართველოს ჩემპიონი გახდა ვინ. საბოტრებიჩავა, რომლის უპირატესობა ჩემი აზრით აშკარაა ყოფილა, რა თქმა უნდა, მაგრამ გამოკვეთილი იყო და მან დამსახურებულად მოიპოვა საქართველოს ჩემპიონის წოდება ახალგაზრდებში 60 კილოში. მეორე გზაზე გავიდა ახმეტელი დაჩი დავიდოვი და მესამეზე გოგა ქავთარაძე და ნუ